მოგესალმებით, მეგობრებო, იმედი მაქვს, რომ ყველანი ძალიან კარგად გრძნობთ თავს. დღეს მინდა გესაუბროთ რამდენიმე ნაბიჯზე, რაც დაგეხმარებათ, რომ თქვენი ცხოვრება უკეთესობისკენ შეცვალოთ. ეს ნაბიჯები მე დამეხმარა, რომ ჩემი ცხოვრება შემეცვალა, უფრო საინტერესო რომ გამხდარიყო ჩემი ცხოვრება და ჩემი მიზნებისთვისაც მიმეღწია, ასე რომ იმედი მაქვს, აქედან ერთი რჩევა მაინც დაგეხმარებათ ცხოვრების გზაზე სიარულში და თქვენი მიზნების მიღწევაში. მოდი დავიწყოთ. პირველი ნაბიჯი არის ის, რომ შეიყვაროთ საკუთარი თავი. სწორედ საკუთარი თავისადმი სიყვარულზეა დამოკიდებული, როგორი იქნება ჩვენი ურთიერთობები და ზოგადად რას მივაღწევთ ცხოვრებაში. თუმცა იმისათვის, რომ საკუთარი თავი გვიყვარდეს, საინტერესოა გავიცნოთ ის პიროვნება, რომელიც ვართ. საკუთარი თავი სიყვარული არ ნიშნავს მხოლოდ იმას, რომ მოგწონდეს შენი ფიზიკური სხეული და გიყვარდეს იმ სახის დანახვა, რომელიც არკიდან გიმზერს. საკუთარი თავი სიყვარული არის შენს შინაგან სულიერ მდგომარეობაზე ზრუნვა და იმ პიროვნების სიყვარული, იმ პიროვნების გაცნობა, რომელიც ამ სხეულის შიგნით ცხოვრობს. ამისათვის კი საჭიროა, რომ საკუთარი თავისათვის ის გამოვყოთ დრო და ვიმოგზაუროთ ჩვენს შინაგან სამყაროში. მე ამაში ძალიან მეხმარება მედიტაცია. ეს არის ერთ-ერთი საუკეთესო საშუალება, რომ საკუთარ თავს ჩაუღრმავდე და ძალიან ბევრი საინტერესო რამ აღმოაჩინო შენს შინაგან სამყაროში, ასე რომ თუ არ გიცდიათ, ამ მეთოდს ნამდვილად გირჩევთ. ძალიან ხშირად ადამიანები სხვაგან ვეძებთ სიყვარულს, სულ გვინდა რომ ვიღაცას ვუყვარდეთ და მათგან წამოსული აი ამ სიყვარულის ენერგიით ვიკვებებოდეთ, მაგრამ ეს ყველაფერი არის დროებითი. ძალიან ხშირად ადამიანები ჩვენ ცხოვრებაში მოდიან და მიდიან და შესაბამისად ჩვენი თვითშეფასებაც, რომდესაც აი ამ ყველაფერზე არის მათგან წამოსული ენერგიაზეა დამოკიდებული, შემდეგ ცხოვრება ძალიან მოსაწყენი და ძალიან ისეთი ტრაგიკული ხდება ხოლმე. ამიტომ, როდესაც იცი ვინ ხარ, იცი შენი შესაძლებლობების შესახებ, გიყვარს საკუთარი თავი, ის პიროვნება, რომელიც ხარ და შენი თვითშეფასება, შენი აზრი საკუთარ თავზე სხვისგან არ გამომდინარეობს, ეს ყველაფერი უკვე გეხმარება, რომ უფრო წარმატებული ცხოვრებით ცხოვრობდე და შენთან ურთიერთობაც უფრო საინტერესოა, უფრო სასიამოვნოა, რადგან ყველას გიყვარს თავდაჯერებულ ადამიანებთან ურთიერთობა. იმ ადამიანებთან, რომელთაც იციან ვინ არიან და აქვთ საკუთარი მსოფლმხედველობა, ასე რომ ეს ძალიან ბევრს ნიშნავს. გარდა ამისა, საკუთარი თავისადმი სიყვარული დაგეხმარებათ, რომ მთელი სამყარო გიყვარდეთ, გიყვარდეთ ადამიანები თქვენს გარშემო და თქვენგანა ეს დადებითი ენერგია, რომელიც მთელ სამყაროში გავა მოიზიდავს ძალიან კარგ ადამიანებს თქვენთან და კარგ მოვლენებსაც, ასე რომ საკუთარი თავის გაცნობა და სიყვარული აუცილებელია. ძალიან ხშირად მეუბნებიან ხოლმე ადამიანები, რომ მათ ბევრი ნაკლი აქვთ და ეზიზღებათ საკუთარი თავი ამ ნაკლების გამო, მაგრამ საკუთარი თავის სიძულვილი არის დაუშვებელი შეცდომა, რომელიც არ შეიძლება, შეუძლებელია და აბსოლუტურად მცდარია, რომ გეზიზღებოდეს ის ადამიანი, რომელსაც ყოველდღეს არკეში ხედავ, ის ადამიანი, რომელიც გამუდმებით შენთან არის, რადგან შენ ხარ ერთადერთი, ვინც ყოველთვის საკუთარი თავის გვერდით იქნები. ამიტომ ეცადეთ, რომ გაუგოთ თქვენს თავს, თუ კი რაღაც არ მოგწონთ, გამოიკვლიოთ, საიდან მოდის ეს შიშები, კომპლექსები, არასრულფასოვნების განცდა, ჩაუღრმავდით საკუთარ თავს, რადგან პასუხი ყველა იმ შეკითხვაზე, რომელიც გაინტერესებთ, ისევ თქვენ თავში არის. ასე რომ საკუთარი თავის გაცნობა და საკუთარი თავისადმი სიყვარული არის გასაღები ფაქტობრივად ყველა იმ კარის, რომელშიც შეცვლაც მოგიწევთ ცხოვრების განმავლობაში. მეორე ნაბიჯი არის ის, რომ აღმოაჩინოთ თქვენი ნიჭი და განავითაროთ. ეს კი ნიშნავს, რომ გამოხვიდეთ კომფორტის ზონიდან. ძალიან ხშირად ადამიანებს უნდათ, რომ მიაღწიონ წარმატებას, იყვნენ ძალიან ცნობილები, მისაბაძი მაგალითი ვიღაცისთვის, მაგრამ ამ ყველაფერს რომ დიდი შრომა უნდა და ძალიან ხშირად ბოლო ძალების ამოხაპვასაც მოითხოვს, ამაზე უკვე აღარ ვფიქრობთ ხოლმე. შეუძლებელია წარმატებას მიაღწიო მარტივად, შეუძლებელია მოძებნო მარტივად გზები და ამით ვიღაცისთვის მისაბაძი მაგალითი გახდე, რადგან მარტივ გზას დიდი შედეგი არასოდეს არ მოაქვს და ძალიან ხშირად ადამიანები სწორედ აგწდებიან. მნიშვნელობა არ აქვს მოღვაწეობის რა სფეროს აირჩევ, თუ გინდა რომ ამ სფეროში რაღაც შენი შეიტანო და თავი ყველას გააცნო, საჭიროა რომ განავითარო შენი ნიჭი, მოძებნო გზები, რომლითაც ამ ნიჭს წარმოაჩენ და
დახვეწ ყოველ ნაბიჯზე ის უნარები, რომელიც გაგაჩნია. Ძალიან ხშირად, როდესაც ადამიანს უნდა რომ გაყვეს ხელოვნებას, მშობლები ეუბნებიან, ნაცნობები, მასწავლებელი შეიძლება იყოს, არ ვიცი, ყოველთვის ისმის ასეთი ადამიანის მიმართულებით, რომ დღეს ხელოვნებით თავს ვერ გაიტან, ან თუნდაც რომელიმე სხვა ნიჭით, რაც არც თუ ისე მომგებიანი ჩანს სხვა ადამიანების გადმოსახედიდან და სამწუხაროდ ბევრჯერ ადამიანი უბრალოდ მსხვერპლი ხდება სხვისი შეხედულებების ამხრივ. ერთადერთი რაც შემიძლია გითხრათ არის ის, რომ დღეს წარმატებას შეგიძლია მიაღწიოთ ნებისმიერი სფეროთი, მთავარი ამ სფეროში საკუთარი თავი იპოვოთ, გიყვარდეთ იმ საქმის კეთება, რომელსაც აკეთებთ და იშრომოთ იმისათვის, რომ ეს რაღაცულ სხვა კუთხით დაანახოთ ადამიანებს და იყოთ უნიკალური, აი ამხრივ რამხრივაც მოღვაწეობას აირჩევთ, ასე რომ ყველაფრით შეგიძლიათ მიაღწიოთ წარმატებას, თავი არ დაიკომპლექსოთ, არ დაითრგუნოთ, უბრალოდ იყავით თქვენი საყვარელი საქმის ერთგული, თქვენი ნიჭის ერთგული და აკეთეთ ის, რაც ბედნიერებას განიჭებთ. ცხოვრება ძალიან ხანმოკლეა საიმისოთ, რომ გქონდეთ ის სამსახური, ან იმოღვაწეოთ იმ სფეროში, რომელსაც ვერ იტანთ, ასე რომ უბრალოდ ნუ დაიტანჯავთ თავს ამით. შემდეგი ნაბიჯი არის ის, რომ ხელი გაუშვათ წარსულს და მათ შორის იმ ადამიანებს, რომლებსაც თქვენგან წასვლა სურთ. ეს ძალიან მტკივნეული თემა არის, რადგან ადამიანები, რომლებიც ჩვენ ცხოვრებაში ჩნდებიან, ჩვენთვის ძალიან ძვირფასნი ხდებიან ხოლმე და შემდეგ, როდესაც ისინი მიდიან, როდესაც მათთან ურთიერთობაში ბზარი ჩნდება, ჩვენ ძალიან ვიტანჯებით, ძალიან განვიცდით ამ ყველაფერს და ფაქტობრივად აღარ ვიცით რა გავაკეთოთ იმისათვის, რომ ეს ადამიანები შევინარჩუნოთ, მაგრამ საქმე ის არის, რომ რაც უფრო მეტად ვცდილობთ ვიღაცის შენარჩუნებას, თითქოს უფრო ხელს ვკრავთ მას ჩვენგან და უფრო მეტად უჩნდება ამ ადამიანს სურვილი, რომ ჩვენ თქვენგან გაიქცეს, ასე რომ როდესაც ხედავთ, რომ ადამიანი თქვენგან მიდის, უბრალოდ გაუშვით, რადგან მან თავისი როლი თქვენს ცხოვრებაში უკვე შეასრულა. მე წლები დამჭირდა იმისათვის, რომ ეს გამეცნობიერებინა და შემდეგ უკვე მივხვდი, რომ ყველა ადამიანს რაღაც თავისი მოაქვს ჩემს ცხოვრებაში და ძალიან ხშირად სამყარო სწორედ ესეთი ადამიანების მეშვეობით მასწავლის, ძალიან ძვირფას გაკვეთილებს, იმ გაკვეთილებს, რასაც ალბათ სხვანაირად ვერასოდეს ვისწავლიდი, ასე რომ უბრალოდ იყავით მადლიერი იმის გამო, რომ თუნდაც რაღაც გარკვეული პერიოდი ეს ადამიანი თქვენთვის რაღაც კარგი ემოციების მომტანი იყო და დაგიტოვოთ ბევრი კარგი მოგონება, მაგრამ როდესაც ადამიანი მიდის, უნდა ვისწავლოთ მისი გაშვება, რომ სამყაროს კონდეს მიზეზი გამოგზავნოს უკეთესი ადამიანები, ასე რომ საკმაოდ რთულია, ბევრი შრომა სჭირდება, ეს ყველაფერი გამომიცდია, მესმის, მაგრამ ამის გარეშე უბრალოდ გამოდის, რომ საკუთარ თავს ვტანჯავთ და იმ ადამიანებსაც დავტანჯავთ, რადგან საშინელება იყო იმ ადამიანთან, რომელთან ყოფნაც შენთვის სიამოვნებას აღარ წარმოადგენს. რაც შეეხება წარსულისთვის ხელის გაშვებას, ძალიან ხშირად მესმის ხოლმე ადამიანები ამბობენ, რომ მეტავ წარსულში დაბრუნება შეეძლოთ და ეს არის ერთ-ერთი უდიდესი შეცდომა, რადგან წარსული არის მიცვალებული, რომელიც ვერაფერს ვეღარ გატყვის, რომელსაც ვეღარც დაელაპარაკები და ზოგადად იქ ვეღარ დაბრუნდები, ამიტომ თუ კი გაგიჩნდება სურვილი, რომ ისევ იმ დროში დაბრუნდე, რომელი დროს უკვე გამოიარე და ფაქტობრივად უკვე აღარც არსებობს, შენ წკდომისკენ მიდიხარ, ამიტომ ეს არის ერთ-ერთი გზა იმისკენ, რომ ნელ-ნელა ჩამოშორდეს სიცოცხლეს, ასეთი გზაზე სიარულის დროს ვერასოდეს წინ ვეღარ წახვალ, ამიტომ ერთ-ერთი ნაბიჯი იმისათვის, რომ ჩვენი ცხოვრება შეიცვალოს, საჭიროა ვისწავლოთ წარსულისთვის ხელის გაშვება და ხელის გაშვება იმ ადამიანებისთვის, ვინც ჩვენი ცხოვრებიდან მიდიან. შემდეგი ნაბიჯი არის ის, რომ თხილად ვიყოთ ჩვენს ფიქრებთან. ალბათ ხშირად გსმენიათ თანამედროვე ფსიქოლოგია, განსაკუთრებით უფრო წარმატების ფსიქოლოგია, ხშირად საუბრობს იმაზე, რამდენად დიდი მნიშვნელობა აქვს ფიქრებს და რამდენად დიდი ცვლილებების მოტანა შეუძლია ფიქრებს ადამიანის ცხოვრებაში. ეს რომ საკუთარ თავზე არ გამომეცადა, ალბათ ძალიან გამიჭირდებოდა ამის დაჯერება, მაგრამ ფიქრი უხილავია, მას ვერც ხელით შეეხები, ვერც დაინახაო, სამაგიეროდ ძალიან რეალური შედეგის მოტანა შეუძლია ჩვენს ცხოვრებაში. შეგიძლიათ საკუთარ თავსაც დააკვირდეთ, როგორ გეცვლებათ, გამოხედვა, როდესაც სხვადასხვა საკითხებზე ფიქრობთ, ამიტომ რაც უფრო მეტად ფიქრებთ იმაზე, რაც თქვენ გაბედნიერებთ, რაც უფრო მეტად ფიქრებთ წარმატებებზე და თქვენი მიზნების მიღწევაზე, უბრალოდ ნახავთ, რომ უფრო გაგიადვილდებათ აი ამ მიზნებისკენ სიარული და უფრო ისეთი საინტერესო გახდება თქვენთვის ცხოვრებაც. ტყუილად არ არის ნათქვამი, რომ ფიქრები ადამიანს აშენებს და
ანგრევს, ამიტომ უბრალოდ აირჩიეთ, რომ ყველაფერს შეხედოთ დადებითად. Თუნდაც პრობლემებს ძალიან ხშირად ცხოვრებაში ჩნდება ისეთი სიტუაცია, თითქოს ყველანაირი გზაგეცლება და უბრალოდ აღარ იცი რომ საწახვიდე, არასოდეს არ თქვათ რომ ეს არის გამოუვალი მდგომარეობა, რადგან გამოუვალი მდგომარეობა არ არსებობს. ფაქტობრივად ყველა პრობლემა არის გამოწვევა, რომელსაც ცხოვრება გიკეთებს, რადგან საკუთარი თავი და შენი შესაძლებლობები უკეთ გაგაცნოს. თქვენ კი იმაზე უფრო ძლიერი ხართ, ვიდრე წარმოგიდგენიათ და ამას აუცილებლად დაგიმტკიცებთ საკუთარი თავი, ამიტომ უბრალოდ ენდეთ თქვენს შესაძლებლობებს და ყოველი პრობლემა მიიღეთ როგორც გამოწვევა. სანამ ცხოვრება გრძელდება, არ არსებობს რაღაც, რასაც არ ეშველება, ამიტომ ზედმეტად არაფერზე არ ინერვიულოთ, ფიქრებით თავი არ დაითრგუნოთ, პირიქით იყავით უფრო ისე დადებითად განწყობილი ცხოვრების მიმართ და ნახავთ ეს როგორ დაგეხმარებათ აი ამ დაბრკოლებების გადალახვაში, რაც ცხოვრებაში თქვენს წინაშე გაჩნდება. შემდეგი ნაბიჯი არის ის, რომ არ შეადაროთ თქვენი ცხოვრება სხვას. ძალიან ხშირად, განსაკუთრებით საქართველოში, მშობლები ბავშვობიდანვე თითქოს ჩასძახიან ადამიანს, რომ აი სხვა უფრო კარგია, იმიტომ რომ ის უფრო ადვილად სწავლობს რაღაც კონკრეტულ საგანს, მაშინ როდესაც მათ შვილს შეიძლება სულ სხვა ნიჭი ჰქონდეს. მაგრამ სამწუხაროდ ესე ხდება, ასეთი ბევრი მაგალითი მომ მისმენია. შეიძლება ეს არ იყოს მშობელი, იყოს თქვენი მეგობარი ან ნებისმიერი ადამიანი, ვინც გეტყვით რომ სხვას რაღაც შენზე უკეთ გამოსდის. ასეთ ადამიანებს უბრალოდ არ მოусმინოთ, რადგან ისინი ზოგჯერ ვერც კი ხვდებიან რომ თავიანთი აი ესეთი დამოკიდებულებით თქვენს თვით შეფასებას ანგრევენ. არ არის აუცილებელი გავდეს სხვას, მთავარია გავდეს საკუთარ თავს, საკუთარი თავი იყო და შენი ცხოვრებით ცხოვრობდე. ხშირად არის ხოლმე რომ გვეჩვენება თითქოს ვიღაც უფრო ბედნიერია, რადგან უფრო მომღიმარი სახით დადის ან რაღაც ისეც ხედავთ მის ცხოვრებაში, რაც ჩვენს ცხოვრებას აკლია და გონია რომ მას ცხოვრებაში ყველაფერი აქვს და ჩვენ ალბათ ესეთი ბედნიერები ვერასოდეს ვიქნებით. ეს არის სიცრუე, რადგან ყოველი ღიმილის უკან კიდევ სხვა ისტორია იმალება. ძალიან ხშირად ადამიანები თავიანთ ტკივილსა და დარდს სწორედ ღიმილით ნიღბავენ ხოლმე, ამიტომ არასოდეს არ გაგიჩნდეთ მსგავსი ფიქრები, უბრალოდ იცოდეთ რომ თქვენი ცხოვრება უნიკალურია, იმით რომ თქვენ თქვენი ინდივიდუალური გზა გაქვთ ცხოვრებაში გასაკვლევი, თქვენი ხედვა გაქვთ, თქვენი დამოკიდებულებები, თქვენებური გულით გრძნობთ და სხვას არავის არ შეუძლია რომ სამყაროს თქვენი თვალით შეხედოს. თქვენი მოწოდება სულ სხვანაირია, სხვისი მოწოდება კი განსხვავებულია, ასე რომ უბრალოდ გიყვარდეთ თქვენი ცხოვრება, თუნდაც ისეთი არასრულყოფილი როგორიც არის, რადგან ეს დაგეხმარება მარებათ რომ უფრო საინტერესო გახადოთ თქვენი რეალობა. როგორც კი გაიღვიძებთ საკუთარ თავში, როგორც კი გაიღვიძებთ თქვენს რეალობაში, მაშინვე მიხვდებით რომ შეუძლებელი არაფერი არ არის. თქვენ შეგიძლიათ გახდეთ ის ადამიანი, როგორზეც ყოველთვის ოცნებობდით რომ ყოფილიყავით. შეგიძლიათ შექმნათ ის ცხოვრება, რომელიც ყოველთვის გინდოდათ რომ გქონოდათ. ოღონდ ეს მოხდება მხოლოდ მაშინ, როდესაც შეძლებთ შეიყვაროთ ის, რაც უკვე გაქვთ და ბოლო ნაბიჯი არის წვრილმანებით ბედნიერება. ბედნიერება ეს არის ის შინაგანი შეგრძნება, რომელიც მოყვება მადლიერების განცდას. მადლიერება კი გვეხმარება რომ უფრო მეტი კარგი რამ დავინახოთ ჩვენს ცხოვრებაში და სამყაროში და უფრო მეტად გვიყვარდეს ის რაც გვაქვს. ჩვენს ცხოვრებაში ყველაფერი დროებით ჩნდება, ამიტომ უნდა მოვასწროთ ამ ყველაფრით სიამოვნების მიღება, დატკბობა და სამყაროს შეცვლა ამ მხრივ, რადგან ყოველი ჩვენგან წასული დადებითი ემოცია ვიღაცის ცხოვრებაში ძალიან დიდ ზეგავლენას ახდენს, ამიტომ საჭიროა რომ აი ამ დადებითი ენერგიით ჩვენც ავივსოთ და სხვასაც გავუზიაროთ. ეს კი ხდება მხოლოდ მაშინ, როდესაც ბედნიერები ვართ, თუნდაც იმის გამო რომ ცოცხლები ვართ, ან შეგვიძლია სადმე წავიდეთ ვიღაცას ველაპარაკოთ და ასე შემდეგ. წვრილმანები არის ის, რაც ალამაზებს ჩვენს ცხოვრებას და ვეთანხმები იმ ფრაზას, რომ თუ ადამიანს არ შეუძლია წვრილმანებით იყოს ბედნიერი, ის ვერასოდეს ვერც დიდი მიღწევით ვერ გახდება ბედნიერი, რადგან ბედნიერება არის შენი შინაგანი დამოკიდებულება, ეს არის მთლიანად ის შეგრძნება, რომელიც ჩვენს გულში იბადება და რა ის, რაც ნივთს ან რაიმე მოვლენას შეუძლია რომ მოგანიჭოს. ეს არის უბრალოდ დროებითი სიხარული, რომელიც მოდის და მიდის, მაგრამ ბედნიერება არის ის გრძნობა, რომელსაც თვითონ ქმნის საკუთარ თავში, ამიტომ როგორც კი სწავლობ რომ მადლიერი იყო, თუნდაც ყოველი გათენებული დღის ან იმ ნიჭის გამო, რომელიც გაქვს,
სრულად იცლება შენი ცხოვრება. მე როდესაც ამას დავაკვირდი საკუთარ ცხოვრებაში, გაოცებული ვიყავი, რადგან მივხვდი, რომ ეს ყველაზე მეტად ავსებდა ადამიანის გულ სიხარულით და უფრო მეტი რწმენა გიჩნდებოდა საკუთარი თავის მიმართ, ამიტომ ეს დაგეხმარებათ, რომ უფრო საინტერესო გახდეს თქვენი ცხოვრება. ვფიქრობ, მეტი არაფერი აღარ მაქვს სათქმელი, მაქსიმალურად შევეცადე, რომ ყველა ამ ნაბიჯზე ძალიან ისე მოკლედ, მაგრამ უფრო საჭირო ინფორმაცია შემომეთავაზებინა თქვენთვის. რა თქმა უნდა, ამ ყველაფერზე კიდევ უფრო დიდხანს შეიძლება საუბარი, მაგრამ გამომდინარე იქიდან, რომ არ მინდა დრო წაგართვათ, იმედი მაქვს ეს რამდენიმე წუთიანი ვლოგით საკმაოდ ისეთი სასარგებლო იქნება თქვენთვის. ძალიან გამიხარდება, თუ დატოვებთ თქვენს კომენტარებს, მოგეწონათ თუ არა, გსურთ თუ არა მსგავს თემებზე კიდევ საუბარი. არც თუ ისე კომფორტულია, როდესაც პირველად გიხდება ამ თემებზე საუბარი კამერასთან, მაგრამ მინდა რომ შევეჩვიო და მინდა რომ მსგავს თემებზე ძალიან ხშირად გქონდეს ხოლმე მე და თქვენ დისკუსია, ასე რომ იმედი მაქვს მოგეწონათ დღევანდელი ვლოგი. გამოიწერეთ ჩემი YouTube არხი, თუ ჯერ არ გამოგიწერიათ, რადგან ბევრი საინტერესო თემა გველოდება წინ და მოკლედ გისურვებთ ძალიან ძალიან ბედნიერ დღეებს და რაც მთავარია, გახსოვდეთ, რომ თქვენს ცხოვრებას თქვენ ქმნით, არასოდეს არაფრის ახლიდან დაწყება და შეცვლა გვიანი არ არის და თუ კი ერთი კარები ხურება თქვენს წინაშე, ეს ნიშნავს იმას, რომ უფრო საინტერესო ეტაპი უნდა დაიწყოს ცხოვრების, გაიღება ახალი კარი და შესაძლებლობა მოგეცემათ, რომ თქვენი მოგზაურობა გააგრძელოთ, ასე რომ არასოდეს არ გადაიწუროთ იმედი. მიყვარხართ და გემშვიდობებით, ნახვამდის.